Dress. Dress. კაბა. მაგრამ თუ გვაქვს ორი ცალი, dresses. Dresses. კაბები. T-shirt. T-shirt. მოკლე მკლავიანი მაისური. Shirt. Shirt. პერანგი. მამაკაცის პერანგი. Tank top. Tank top. ბრეტელებიანი მაისური. Tie. Tie. ჰალსტუხი. Button down. Button down. ქალბატონის პერანგი. Pants. Pants. შარვალი ამერიკულ ინგლისურში, ხოლო ბრიტანულ ინგლისურში იქნება trousers. Trousers. მაგრამ როგორ ვიტყვით ჯინსის შარვალს? Jeans. Jeans. ჯინსის შარვალი. Belt. Belt. ქამარი, იგივე სარტყელი. Skirt. Skirt. ქვედა ბოლო. Sweater. Sweater. სვიტრი. ოღონდ ამერიკულ ინგლისურში, ხოლო ბრიტანულ ინგლისურში იგივე სიტყვა იქნება jumper. Jumper. სვიტრი. Shorts. Shorts. შორტი. Coat. Coat. პალტო. Down jacket. Down jacket. ღინღილიანი პალტო ან ქურთუკი. ზოგადი დასახელება ქუდის ინგლისურად იქნება hat. Hat. ხოლო ესეთი მრგვალი ქუდის დასახელება იქნება beanie. Beanie. მრგვალი ქუდი. ხოლო ამ ქუდის დასახელება იქნება cap. Cap. კეპი. Scarf. Scarf. კაშნე ან შარფი. Jacket. Jacket. ქურთუკი. Gloves. Gloves. ხელთათმანები. ხოლო ერთი ხელთათმანი იქნება a glove. A glove. ეხა როგორ ვიტყვით ფეხსაცმელი? ოღონდ ყოველთვის მოვიაზრებთ ორ ცალს და ამიტომ მრავლობითში ვიტყვი ამას. Shoes. Shoes. ხოლო ერთი ფეხსაცმელი იქნება a shoe. A shoe. ეხა როგორ ვიტყვით ჩექმებს? ოღონდ მოვიაზრებ ორ ჩექმას. Boots. Boots. ხოლო ერთ ჩექმას ვიტყვით a boot. A boot. და როგორ ვიტყვით ქუსლიან ფეხსაცმელს? Heels. Heels. ხოლო თუ გვინდა ხაზი გავუსვათ, რომ ეს არის მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი, ამ შემთხვევაში ვიტყვით high heels. High heels. მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი. Sneakers. Sneakers. მოიაზრება აუცილებლად ერთი წყვილი ბოტასი, ანუ ბოტასები. ხოლო თუ გვინდა ვთქვათ ერთი ცალი ბოტასი, ვიტყვით a sneaker. A sneaker. Socks. Socks. წინდები. ხოლო ერთი ცალი წინდა იქნება a sock. A sock. და დაგვრჩა ფლოსტები. Slippers. Slippers. ხოლო ერთი ცალი ფლოსტი იქნება a slipper. A slipper. კარგად.